რაღაც მშვიდობის მოგესალმებით ყველას. 17 საათი 14 26 სრულდება სრულიად საქართველოში და ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. სურს წარმოგიდგინოთ ჩემი გადაცემის სტუმრები. ძალიან ბედნიერი ვარ ის რომ ეს ორი უსაყვარლესი ადამიანი და რასთორი ორი უნიჭიერესი ადამიანი დღეს ეს სტუმრა ჩემს გადაცემას და ეს სტუმრა ნუ თავისთავად რადიო არ დაიდარდოს. ყველასათვის საყვარელი უნიჭიერესი კომპოზიტორ შემსრულებელი ცირა ბზიშვილი და ნიჭიერი მომღერალი ალექსანდრე ზაზარაშვილი, რომელიც უკრაინულ საბავშვო ვოიში მონაწილეობს, მოგეხსენებათ საკმაოდ წარმატებულად და მე აი ახლა მაქვს ბედნიერება იმისა, რომ ჩემი ეს ორი უნიჭიერესი სტუმარი წარმოგიდგინოთ ჩემს გადაცემაში. მოგესალმებით, მივესალმებით ჩემს სტუმრებს. Როგორ ხართ? სულ მადლობას გადაგიხდით ხელმეორედ მოწვევისთვის, იმიტომ რომ 9-ის უკან 9-ის სექტემბერში, ხო? კი. სექტემბერში ჩვენ ვიყავით შენი სტუმრები და სად იყო მაშინ ვოისი, ხო? მასია, იყოს ხო კონკურსები, მაგრამ თქვენ იყავით შენი სტუმრები და მე ძალიან მიხარია ალექსანდრეს წარმატებები და პრინციპში როცა გადავწყვიტე რომ ალექსანდრე მომეპატიჟა ჩვენთან, მე ვთვლი რომ მე და ალექსანდრე ერთობლივ მივიღეთ კი არა, გადაწყვეტილებაც არისო პრინციპში, რაღაცა ცირა უნდა ყოფილიყო და ალექსანდრე, იმიტომ რომ მე ვფიქრობ ცირას აღმოჩენა ეს უნიჭიერესი ადამიანი, რომელიც უკვე ყველამ შეიყვარა და ეგერ უკვე უფასოდ სარგებლობს კიდე გარკვეულ ადგილებში ცნობენ და უყვართ. ნუ ამ თემაზე ჩვენ თავისთავად ვისაუბრეთ. ცირას აღმოჩენა და ნუ ჩემგან ვინც გაიცნო, რა თქმა უნდა ცირას აღმოჩენა, მაგრამ მინდა რომ ეს აღნიშნო, ცირას აღმოჩენა ალექსანდრე ნამდვილად არ არის და ბევრი ყველა ადამიანის აღმოჩენა, მოკლედ ვისაც უყვარს და ყველა ნიჭიერი ადამიანის, ვინც აფასებს და ესმის ხელოვნება ნამდვილად და ძალიან მიხარია რომ დღეს განმეორებით. ხო, მაგრამ განსაკუთრებით უყვარ ხარ. განსაკუთრებით უყვარ ხარ და მე სწორედ ამიტომაც მივეცი თავისუფლება იმისა რომ მსგავსი მეთქვა. ხო, მასი ალექსანდრე, გითხარი ახლა. არა, მეც მგრძნობ, რა თქმა უნდა, მე ძალიან განსაკუთრებულად მიყვარს, იმიტომ რომ ჯერ პირველ რიგში, იმიტომ რომ ძალიან ნიჭიერი ბავშვია, მე იმიტომ რომ ძალიან კარგი ადამიანია და სულ ეხლა აი რაც ნუ რაც ჩამოვიდა იქიდან ყველგან ცნობენ, ყველგან რაღაც აი პრიორიტეტებია უკვე ამისთვის, რაღაცა მეც პრივილეგიებით სარგებლობს უფრო სწორად და რაღაცა თელამბებშია და სულ ის მაქ რო არის უზომოდ გულწრფელი ბავშვი, არის ძალიან გულგახსნილი ეთილი და მინდა რომ აი ეს თვისებები ძალიან ძალიან დიდხანს გაყვეს ცხოვრების მანძილზე, იმიტომ რომ ეს არის ალბათ ის რის გამოც ადამიანებმა მიუხედავად იმისა რომ არ იცნობენ მის პიროვნულ თვისებებს, ადამიანებმა სასწაულად გაუღეს გულის კარი და ქართველმა ერმა ფაქტიურად აი ეხლა როგორც კი ამ მასშტაბზე გამოჩნდა ეს ბავშვი გულში ჩაიხუტა მართლა, აი ეს უნდა ვთქვა და არის ის მომენტი ცირა რომ შენს მიერ დაწერილი სიმღერა აქვს ალექსანდრეს, ეს ხო მას მის ცხოვრებაზეა და ამიტომ მის ცხოვრებაზეა, მის კეთილშობილებაზე არის, მის ქველმოქმედებაზე, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ, კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვათ თუნდაც აი პატარების ასე ვთქვათ, როგორ ვთქვათ ეგ აი ოჯახთან დაკავშირებით, მე ვიცი რომ 4 ბავშვი იზრდება მათ ოჯახში ალექსანდრემ, ხო მასკი მე ვიცი ეს ისტორია კიდან. კი ბატონო, გარდა იმისა რომ ეს ადამიანი არის ნიჭიერი, მიუხედავთ იმისა რომ პატარა, მას არ იშლება მე ვფიქრობ ცხოვრება და ოჯახში რაღაცა გადამწყვეტი სიტყვებით შეუძლია რა თქვა ასკი. კაცური, დღეს არ არიან ესეთი კაცები. მოდი გითხარი აი ამ ქველმოქმედების თემასაც შევეხოთ. პატარაობაში დავდიოდი ხოლმე მამაუსთან ეს პინწვისის მონასტერში და იქ იყო ერთი ბავშვი, რომელიც მოყავდათ რომ მამაუს გაეზარდა და მინდოდა ხოლმე რომ ესეთი რაღაც მეც გამეკეთებინა და რადგან პატარა ვიყავი რა თქმა უნდა ვერ შევძლებდი ამას მარტო და ჩემ მშობლებს ვუთხარი შევთავაზე ესეთი რაღაც რომ ვინმე ეს მაინც დავხმარებოდით რამენაირად მაინც და ესეთი პროგრამა აქვს სახელმწიფოს, ავიყვანეთ 4 ბავშვი შვიდა რომელსაც უკვე მეშვიდე წელია არ დაშორეს აღმოჩნდა რომ იყვნენ 4 დედმამიშვილი და არ დაშორეს ერთმანეთს და 4-ვე წაიყვანა ოჯახმა სადაც უკვე ორი ბავშვი იყო ალექსანდრე და თავის და მის ინიციატივით ოჯახში ანუ 6-ნი 6 ბავშვი საერთო ჯამში ძალიან კარგი მოვიკითხოთ 5-ვე მაშინ დიდი სიყვარულით და ისევ დაუბრუნდით აი ამ თემას და გულიკო საყვარელი ალექსანდრეს ძალიან აი უზომოდ თბილი დედიკო მართლა აი ამ ბავშვებს
ყველასთვის არის დედა, არის რაღაცა ოჯახის მომენტი და იმ დღეს სხვათაშორის ტელეფონზე ესე მელაპარაკებოდა, რომ რა არის ბევრი მომენტი, როცა უნდა რომ იყოს თავის შვილის გვერდით იმ გამარჯვების დროს, იმ რაღაცა დროს და ხო, იმ ხელა პასუხისმგებლობა აქვს ოჯახს, რომ რა თქმა უნდა, ეხა იყოფი ამ მშობლები, მამის ცრემლები ყველამ ნახამდა. თელმა ევროპამ და ამ დროს დედა ძალიან ისე მოშორებით იყო და პასუხისმგებლობას მოკლედ ესე ინაწილებენ და კარგი ოჯახია მოკლედ. ბევრი რო აღარ ვილაპარაკოთ, ასეთი შვილის გამზრდელი. და კიდევ მე მინდა ალექსანდრე ერთობლივად ვაი რომ გავიხსენოთ ის კონკურსები, ის წარმატებები, სანამ აი ამ ბოლო კონკურსების საუბრებდეთ, სადაც სწორედ ცირას სიმღერა მოგიტანა წარმატება. რომელსაც დღეს ლაივში მოვისმენთ, ხო მასია? ეს მეორე სიმღერა, თორე პირველი სიმღერა და ძალიან სხვათაშორის წინა მოსვლაზეც პირველ სიმღერაზე გვქონდა ჩვენ მთელი ლაპარაკი რომ მოდი ორივეზე გვქონდეს, რომლის ავტორი ცირაბზიშვილი არის და შემდეგ კი ვისაუბროთ აი ამ საბავშვო ვოისზე, სადაც იღებ საკმაოდ წარმატებულად მონაწილეობას. ჩვენი უნიჭიერესი კომპოზიტორის ცირაბზიშვილი დაწერა სიმღერამ ჩემს მიერ. მართლა ძალიან დიდი წარმატება მოიპოვა საქართველოშიც და საზღვრებ გარეთაც. მაგალითად პირველმა სიმღერამ ბულგარეთში მაქსიმ გეთავი ავიღე გრან-პრი და პირველად მაგით წავედი უკრაინაში. შემდეგ უკრაინაში ესეთი კონკურსი არის, კრაიჰიტი ესეთი სახელწოდებით არის და იმ კონკურსზე გზავნიდნენ თავისი ანუ საკუთარი სიმღერების საავტორო სიმღერების, ვისაც ჰქონდა იმათ თავან სიმღერებს და ისინი ირჩევდნენ, მგონი 20 სიმღერა იყო დაახლოებით და იმ 20 სიმღერაში ერთ-ერთი იყო ჩემი სიმღერა, რომ შემეძლოს მეორე სიმღერა. და მართლა საქართველოშიც ოქროს მუზაში გრან-პრი ავიღე პირველი სიმღერით და ამ მეორე სიმღერას უფრო კიდე მეორე სიმღერა უფრო უყვარს. გესმის რაში მეორე სიმღერა? ანუ იმიტომ რომ ცირას არ უყვარს ეს რო არჩევენ მაგის სიმღერას. ამიტომ არ ძალიან პირველი მეორე. მაგრამ ფაქტი ფაქტია. თაკო ცხოთეშორის სამი სიმღერიდან ერთია მისი საყვარელი. ნუ მეტყვი მე როგორ უბრალოდ არა? ხო და ეხლა დავაფიქსირე ეს. ხო და ალექსანდრე უყვარს ის ანუ მეორე სიმღერა, ანუ ძალიან პატარა იყო პრინციპში ნანასთან რო მოვისმინე, ნანა სამხარაძესთან, ნუ თქვა აუცილებლად, იმიტომ რომ აი ნანა სიყვარული. ნანას აქ ალექსანდრეზე უზარმაზარი, აი სასწაულად დიდი ამაგი აქვს და ნუ ჩემთვის ხო ჩემგან იყო აღმოჩენა, ჩემთვის იყო ნანასგან აღმოჩენა ალექსანდრე.